მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. გამარჯობა, მოგესალმებათ გოგოების კლუბი. ზუსტად 1 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც დღის სინათლე იხილა YouTube არხმა შაბათის შოუ ჯგუფი. ვულოცავ 1 წლის იუბილეს და ერთ სიმღერასაც მივუძღვნი. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ინტერნეტში გასვლის და ახალი შაბათის შოუს მსახიობების მონაწილეობით რამდენიმე სახალისო სიტუაციის წარმოდგენის დღეა. სანამ ახალისო სიტუაციებს შემოგთავაზებთ, მანამდე შეგახსენებთ, რომ გოგოების კლუბის სპონსორია ლიდერქარდი. ლიდერქარდი დაიბრუნეთ 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას. თუ თქვენ ამ ვიდეოს უყურებთ და არ ხართ ჩვენი subscriber-ი, მაშინ გამოიწერეთ YouTube არხი შაბათის შოუ ჯგუფი და დაელოდეთ ახალისო ვიდეოებს და საინტერესო სიახლეებს. რომ ვაკვირდები, ჩვენი პროექტის მსვლელობისას ძალიან ირღვევა ქალთა უფლებები. წარმოიდგინეთ, კვირაში ერთხელ გოგოები შრომობთ იმისთვის, რომ თქვენ გამხიარულდეთ. პირიქით არ შეიძლება? აი თქვენი შრომეთ და ჩვენ გაგვამხიარულეთ. მოკლედ, არ ვიცი რა, რაღაც ორგანიზაციას უნდა მიუმართო. მანამდე კი წარმოგიდგენთ სიტუაციას, ბრიფინგი ქალთა უფლებებისა და თანასწორობის საკითხებზე. მოგესალმებით. ჩვენ ვართ ქალთა უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა უასაკო გაერთიანება. მოკლედ, ჩვენი იდეა ემყარება საქართველოს კონსტიტუციის მეორე თავით განპირობებულ ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა თავარ მიზანს. თავარ მიზანს. მოიცა რა ემყარება? წლის თავი მახსოვრა და ნუ გამამეორებინებ შენი ჭირიმე, ისედაც ვერა ვარ, კარგა. გავაგზავნოთ გოგოები. გავაგზავნოთ. ეს შევიკრიბეთ, რადგან ქალები ვთვლით, რომ ჩვენი უფლებები არ არის სათანადოდ დაცული. და ქალებს საკვარისი უფლებები არ გვაქვს. არ გვაქვს. არ გვაქვს. არ გვაქვს. არ გვაქვს. არადა, ქალს ბევრად მეტი შეუძლია. ვითხოვთ გენდერულ თანასწორობას. გენდერულ თანასწორობას. თანასწორობას. დიახ, თაკოურე. დიახ, რატომ არ უნდა შეეძლოს ქალს ოჯახში ფინანსების მართვა? რატომ არ უნდა შეეძლოს ქალს დაგეგმოს რემონტი? ან თუნდაც გაგულავება, რასაც კაცები ღალატს არ ეძახიან. დიახ, რატომ არ უნდა შეეძლოს ქალს ცემენტის ატანა მაღალ სართულზე? რატომ? გაჩუმდი გოგო, ზედმეტები მოგდის, ჩვენ პირიქით ვამბობთ. მოდიში რა, აზერში შევედი რაღაც და გამძაფრება მინდოდა, გაგძელ. მოკლედ, ჩვენ მოვითხოვთ სრულ გენდერულ თანასწორობას. თუ ადამიანს ყავს 6 ბიძა და არც ერთი მამიდა, ამ 6 ბიძიდან 3-ს გადაუკეთეს სქესი და გახდეს 3 მამიდა. მამიდა, მამიდა. 3, 3. ნათესაობაც უნდა იყოს დაბალანსებული გენდერულად. დაბალანსებული გენდერულად, ხალხო. საკალათბურთო მატჩებზე შირ ლიდერებად იმუშაონ კაცებმა და გუნდი გაახნეო. გაახნეონ. გაახნეონ. ოპონი მარტო ქალის ხვედრი არ არის. არ არის, არა. არ არის. იყვირეთ რა თქმა. არ არის. არ არის. ხო, არ არის. ასევე ჩვენ მოვითხოვთ მეტრო 300 არაგველს გადაერქვა სახელი და დაერქვას 150 არაგველ და 150 არაგველ ქალთა მეტრო. თანასწორობა ყველგან და ყველაფერში. ყველგან და ყველაფერში თანასწორობა. ასევე მოგეხსენებათ, ქალაქში ქალები მანქანის დარებისას ძალიან ბევრ სისულელეს აკეთებენ. ჩვენ ამას ვერ გამოვასწორებთ. ამიტომ მოვითხოვთ, რომ კაცებმა სოლიდარობა გამოიჩინონ და მანქანის დარებისას განზრახ აკეთონ სისულელეები. ნამდვილად. დიახ, ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ძველი დიადი ღირსება და დავაბრუნოთ ქალები ოჯახებში. გოგო, რეებს მოდიალობ შენ? რა ოჯახებში ქალები უნდა დავაბრუნოთ? პირიქით ვამბობთ ჩვენ ამ ბრიფინგზე. გაჩუმდი რა. პირიქით ვამბობთ, მაგრამ მე იქნებ სახში მიდეთ, ძმა კაცო, შერაკინე ჩემი სულია. გაჩერეგ რა. აი ხა. მაპატიეთ, ახლა უნდა დავჯდე, ესა ცოტა ნაბახუსები ვარ. გუშინ 7 განსხოვებული დავლიე ყანწით. აბა, იმ თამადას ხوار ჩამოუვარდებოდი. ამიტომ ეხლა ჩემს აზრს, ჩემი თანამოაზრე დიადი ქალი ნაზიკო განაგრძობს. ხო. ხო, სანამ დაგემშვიდობებით, კიდე დავამატებ, სანამ დავჯდები.
დავამატებ რომ ქორწილებში კაცთან ერთად ქალმაც უნდა ითამადოს და ერთობლივად მიიღონ გადაწყვეტილება. შემდეგ რისი სადღეგრძელო იქნება ხოლმე. იქნება არ იმსახურებს სიძე ამ დასადგმელს. მართალია, მართალია. იქნება არ იმსახურებს. ნამდვილად, ბრავო, ბრავო. მართალია. თუ შეიძლება. თუ შეიძლება. გავახნეოთ. დაში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოგესალმებით, სანამ დავიწყებ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვართ ქალთა თანასწორობის პლატფორმა. ჩვენ ორგანიზაციაში მუშაობენ მხოლოდ ქალები. ნამდვილად. მხოლოდ ქალები. მხოლოდ ქალები. ჩვენ ვიბრძვით ქალთა უფლებებისთვის. ვასაქმებთ ქალებს. ახლაც კი ამ ბრიფინგის პირდაპირ ჩართვას იღებენ ქალები. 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 კიდევ მინდა გაცნობობთ, რომ ჩვენი ინიციატივით ტყეებში მოეწყობა მოსაცდელი სივრცეები, რადგან სანადირო წასულ ქმრებს ცოლები დაველოდები. დაველოდები. ტყეებში დაველოდები. დაველოდები. სად დაველოდებით? ტყეებში დაველოდები. ტყეში. კი ბატონო, ისევე როგორც ქმრები გველოდებიან შოპინგის დროს. ნამდვილად. ჩვენ ჩვენი თავის მიმართაც ვართ მკაცრები და მომთხოვნები. ეხლა კი მნიშვნელოვან თემას მინდა რომ შევეხო. მოგეხსენებათ ყველა დამპყრობელს, რომელმაც ჩვენი ქვეყანა აოხრა, იყო კაცი. კაცი, კაცი იყო. კატეგორიული მოთხოვნა. ამის მერე ვინც აგვაოხრებს, ყველა მთავარ სალდალი იყოს ქალი. ქალი. ქალი უნდა იყოს. იყოს. ასევე მითხოვთ რომ შეიცვალოს ანდაზა. ერთი თხილის გული 9 ძმამ გაიყო. იგივე წარმატებით შეგვიძლია გამოვიყენოთ ანდაზა. ერთი ნუში 9 დამ გაიყო. ან ერთი ქეშიუ 9 დამ გაიყო. მოკლედ თხის ცვლით გემოვლებით. 9 და რჩება. ბრავო! კიდევ მოვითხოვთ რომ ქართლის დედის გვერდით აღიმართლოს ქართლის мама, რომელიც ქართლის დედას გამოარჩევს ხმალს და დაუჭერს, თორე ძალიან დიდი ხანია უჭირავს იმ ხალს და ეს ხმალი და დაიღალა. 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 ქალები არ უნდა იღლებოდნენ. არ უნდა იღლებოდნენ ქალები. ქალებო, ასევე უნდა გამკაცრდეს დროების შილაკის პროცედურასთან დაკავშირებით და შემცირდეს 3 საათიდან 1 საათამდე. Ну, თუ რა თქმა უნდა შესაძლებელია. მოიცა, ეგრე შუაში ეს რაღაცა. არაფერში ეს ჩემი პრობლემა, უბრალოდ ბავშვი ბახში რომ მიმყავს ხომ რა ვერ ვასწრებ და კაი მოისვენე. ხო. კიცი რა გჭირს? აა არაფერი ეს, უბრალოდ გუშინ ჩავთვალე რომ ეს ჩაქუჩი მარტო კაცი საქმე არაა და აა კარგით. ოი, უკაცრავად. უკაცრავად. ტელეფონი ურეკავს, გავამხნეო. უკაცრავად. ალიო. ალიო. ხო საყვარელო. ხო, საჭმელი მაცივარში. მაცივარშია საჭმელი. კაი რა, შენით ვერ გაიცხელებ ახლა. ბრიფინგზე ვარ, რა გავაკეთო, გამოაღე და გააცხელე. კაი. კაი, კაი, დამშვიდდი, დამშვიდდი. კაი რა, გჭირს. მაპატიე, მოვალ, ახლავე მოვალ, გეხვეწები, გაგიცხელებ რა უღონ. კაი, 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 არიყო. აა ბოდიში ახლა ხას დამირეკეს ქალის უფლებები ირღვევაო და ერთ ოჯახში უნდა მივიდე აუცილებლად. აა ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, ნახვამდის გავიქეცი. გოგოებო ბოდიში, რა თქვენი ქმრებიც იქ არიან სხვათა შორის. გავაკეთეთ ქალებო, ხალხიკრივები კანცელარიასთან ისევ ამ დროს წავედით. გეხვეწები. ლუდი ამამიტანე რა. წამოდი გზაში ვიყიდე. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი